ძალიან კმაყოფილი ვარ. მე მასმა მაწუხებს. გულის უკმარისობა, ფილტვის უკმარისობა. თავრობა ძალიან მეხმარება. მარტო ერთ 300 ლარის უფასო წამლეს მაძლევენ. Кардиограмма გადავიღე. Мумса ექიმა დანიშნულება. ქალის ექიმთან მინდა ახლა თუკი გაგძელდება ასე ძალიან კარგი არის. მე ვიყავი პირადად ექოსკოპიაზე. ნამდვილად კარგია რომ ეს სოფელში მოდის, იმიტომ რომ ტყიბულში ვიცი ჩვენ რომ ხელმიუწვდომელია, ასე რომ ვთქვა და ქუთაისში ბევრს უჭირ ჩასვლა სოფლიდან და ასეთი მომსახურება თუკი ხშირად იქნება, უფრო უკეთესი იქნება. კლინიკა ბომონდის ორგანიზებით უფასო სამედიცინო გამოკვლევები უკვე სისტემატურად იმართება. წელს უკვე მეოთხე რაიონია, სადაც ვიმყოფებით. ადგილზე მოსახლეობას უტარდება მაღალკვალიფიციური კვლევები, ეხოსკოპია, ოფთალმოლოგიური გამოკვლევები და ასე შემდეგ. ჩვენი გუნდი ყოველთვის მზად არის მიიღოს მონაწილეობა მსგავს აქციებში და ადგილზე გაუწიოს ტყიბულის სხვა რაიონის მოსახლეობას ის საჭირო გამოკვლევები, რაც მათი ჯანმრთელობის შენარჩუნებას და გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. ეს ინიციატივა სამხარეო ადმინისტრაციიდან წამოვიდა იმერეთის და არჩეული იქნა საწირის თემი და კლინიკა ბომონდის მიერ ხორციელდება დღევანდელი აქცია. დაახლოებით 200-მდე პაციენტი მობრძანდა სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები, ყოფილებას გამოთქვევენ ამასთან დაკავშირებით, მრავალპროფილიანი მომსახურება ჩაუტარდა და სამედიცინო ანალოგიური აქციები გაგრძელდება სხვა თემებშიც და აქცენტს უფრო ავიღებთ მაღალმთიან სოფლებზე, რომ სადაც მოსახლეობა ვერ ახერხებს თქვა ქუთაისში ან ტყიბულში ჩამოსვლას.